Batumis Meria Mozodebs, Garemova Trebs, Daimor Chilon, Tweet Martolovis, Mirdad Genil, Sebsta, Ukanono Sakmianobas, and Neba Oplobit Tkwanuari. Zinam the Shemtoashi Shesabam, Sisam Sakurabi, Madajari, maybe Temukrabian, Sanctia, Hutas, Lari, and Jarima Situalistinems. Meria Gapt Hilabas had those imperials at Romlebits, Garevach Robas, Neba Twisapuzozavian. Amshemtoashi, Zedam Hadolobi, Sam Sakurim at Mozodeb Sakmerabagas, Rumonak, or Zeatarmon. Batumis Meria, she dressed like Ida, Ertigam of Trilabelegans Hadabagatsta, Imperabis at Twist. Რომლებსაც ქალაქში პარკირების ადგილები ავტოსადგურებისთვის აქვთ გამოყენებული. Უკანონოდ ათვისებული ტერიტორიების გათავისუფლებისათვის მერია მათ 24 საათიან ვადას აძლევს. Ალტერნატივად კი კანონიერ ავტოსადგურებში გადასვლას თავაზობს. წინააღმდეგ შემთხვევაში ჯარიმები გარდაუვალი იქნება. Შესაძლოა ერთი და იგივე პირს ჯარიმა დღეში რამდენჯერმეც გამოეწეროს. Კანონიერი ავტოსადგურების მფლობელი კომპანიებისა და მოსახლეობის სამართლიანი მოთხოვნების გათვალისწინებით, ასევე არსებული წესების დაცვის მიზნით, ქალაქ ბათუმის მერია მიმართავს საქალაქთაშორისო მგზავრთა გადამყვან კომპანიებს, რათა ერთი დღის ვადაში შეწყვიტონ საერთო პარკირების ადგილების უკანონო და არამიზნობრივი გამოყენება და თვითმართველობის მიერ მიღებული დადგენილების შესაბამისად გზავრთა გადაყვანა ქალაქში არსებული სტანდარტული ავტოსადგურების ტერიტორიებიდან განახორციელონ. Აღნიშნული ავტოსადგურების მფლობელი კომპანიები მზად არიან მოემსახურონ აღნიშნულ კომპანიებს. Წინააღმდეგ შემთხვევაში თვითმართველობა იტოვებს უფლებას საერთო პარკირების ადგილების უკანონოდ მოწყობილი ავტოსადგურებისაგან გათავისუფლების მიზნით გამოიყენოს მოქმედი კანონმდებლობით მიღებული უფლებამოსილება. Ბოლო პერიოდში ქალაქის ცენტრალურ ნაწილსა და ტურისტულ ზონებში ყოველგვარი სამართლებრივი საფუძვლის და უსაფრთხოების ტექნიკური პირობების, სანიტარული და ჰიგიენური ნორმების დაცვის გარეშე ქალაქის იერსახის დამახინჯებით, ცალკეული პირების მიერ კუსტარული წესით დამზადებული აპარატებით და კონსტრუქციებით სხვადასხვა სახით საკვები პროდუქციის უნებართვო გარევაჭრობის ფაქტები გახშირდა. Ამასთან იზღუდება საფეხმავლო ავტომობილების და ველობილიკის სავალ ნაწილზე მოძრაობა. Ყოველივე ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე, კიდევ ერთხელ მივმართავთ ადრესატებს და ვთხოვთ დაემორჩილონ თვითმართველობის კანონიერ მოთხოვნებს. Წინააღმდეგ შემთხვევაში ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის მერია გაატარებს ადმინისტრაციულ სამართლად არღვევათა კოდექსით დადგენილ ზომებს.